გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? დაგიბრუნდით ახალი გაკვეთილით. დღეს შემოგთავაზებთ გაკვეთილს ნომერი 16 და დღევანდელი გაკვეთილი შეეხება პირობით წინადადებებს. თქვათ ერთი მოქმედება რომ მომხდარიყო, რას გამოიწვევდა, როდესაც ერთი მოქმედება იწვევს მეორეს და წინადადების ერთი ნაწილი დამოკიდებულია მეორე მოქმედების შესრულება ან არ შესრულებაზე. პირობითი დამოკიდებული წინადადება გადმოგვცემს პირობას, რომელზეც არის დამოკიდებული იმის შესრულება, რაც მთავარ წინადადებაშია ნათქვამი. და როგორც უკვე ვთქვით, პირობითი წინადადება შედგება ორი ნაწილისაგან. პირველი ნაწილი არის მთავარი წინადადება, ხოლო მეორე არის მასზე დამოკიდებული. რით განსხვავდება ეს ორი? იმით, რომ მთავარ წინადადებაში აზრი არის დასრულებული და შესაბამისად, თუ მხოლოდ მთავარ წინადადებას ვიტყვით, ამ ნაწილს უკვე არის გარკვეული აზრი და შეგვიძლია წინადადებას ორ ნაწილად თუ გავყოფ, მთავარი წინადადება დამოუკიდებულადაც გამოვიყენოთ. ხოლო დამოკიდებული წინადადება დაუსრულებელია აზრობრივად. შესაბამისად, დამოუკიდებელ წინადადებად ვერ გამოვიყენებთ. მას წინ აუცილებლად რაღაც უნდა უძღოდეს, რომ მივხვდეთ მისი აზრი და კონტექსტი. და აუცილებელია იმის ცოდნაც, რომ დამოკიდებულ წინადადებაში არის მოცემული პირობა, ხოლო მთავარში კი შედეგი. მოქმედება რა პირობებში შესრულდება და რა შედეგს მოგვცემს. დღევანდელ გაკვეთილში წარმოგიდგენთ პირობითი წინადადებების სამ მთავარ ტიპს. აღსანიშნავია, რომ პირობით წინადადებებში ყოველთვის გვაქვს სიტყვა თუ, რაც არის ფრანგულად si. შეიძლება იყოს პირველ ნაწილში ან მეორე ნაწილში, ორივე სწორია, რაც წარმოგვიდგენს პირობას. თუ თქვათ ეს ასე იყო, მაშინ ამას ეს შედეგი მოყვება, ან ეს შედეგი მოყვა. პირველი ტიპი არის, როდესაც si-ის მოყვება უკვე ნაუღლების აწმყო-დროში, présent და შემდეგი, მთავარი წინადადება არის futur simple, მარტივ მომავალში. შემოგთავაზებთ მაგალითებს. დავიწყოთ პირველი. S'il ne fait pas beau, on restera à la maison. თუ ცუდი ამინდია, სახლში დავრჩებით. ქართულად უფრო ითარგმნება ალბათ, თუ ცუდი ამინდი იქნება, სახლში დავრჩებით. მაგრამ ფრანგულში უნდა ვაწარმოოთ აწმყოში და მარტივ მომავალ დროში. S'il ne fait pas beau, on restera à la maison. Il ne fait pas beau ეს არის აწმყო დროში, ხოლო restera ეს არის მარტივ მომავალში, futur simple-ში. შემდეგი წინადადება. Si vous venez dimanche, vous verrez Marie. კვირას თუ მოდიხართ, მარის ნახავთ. პირველი ნაწილი სისთან, რომელიც არის აწმყოში, ხოლო მომავალი დრო არის უკვე შედეგი მთავარ წინადადებაში. და მესამე, si tu ne fais rien aujourd'hui, tu le regretteras un jour. დღეს თუ არაფერს აკეთებ, ერთ დღეს ინანებ ამას. იმას ნიშნავს, რომ თუ უსაქმოდ ხარ, უსაქმური ხარ, ერთ დღეს აუცილებლად ინანებ. აქაც დამოკიდებული წინადადება si-ი არის აწმყოში, ხოლო შედეგი უკვე არის მომავალში, futur simple-ში. შემდეგი გახლავთ si, რომელსაც მოყვება ზმნა ნაუღლები imparfait-ში და როგორც ვიცით, imparfait არის წარსული განგრძობითი დრო და შემდეგი მთავარი წინადადების ზმნა უნდა იყოს ნაუღლები conditionnel présent-ში. დავიწყოთ მაგალითების განხილვა. Si je ne t'aimais pas, je ne ferais pas autant d'efforts pour te plaire. რომ არ მომწონდე, ამდენ ძალისხმევას არ გამოვიჩენდი შენც რომ მოგაწონო თავი. თარგმანი სწორია, მაგრამ შეიძლება სიტყვით არ იყოს თარგმანი, უბრალოდ აზრს რა თქმა უნდა მიხვდებით. და მნიშვნელოვანია რომ ვნახოთ, სად წყდება დამოკიდებული წინადადება და იწყება მთავარი. ძირითადად ამას
მძიმე გამოყოფს ხოლმე, აქ მაგალითად si je ne t'aimais pas, ეს უკვე ერთი წინადადებაა დამოკიდებული და შედეგი არის je ne ferai pas autant d'efforts pour te plaire. ანუ პირველი ზმნა არის imparfait-ში და უკვე მეორე ზმნა არის conditionnel présent-ში. რაც შეეხება მეორე მაგალითს, si tu me donnais pas meilleur conseil au lieu de critiquer, ça m'aiderait beaucoup. ეს ნიშნავს, ჩემი გაკრიტიკების მაგიერ რჩევები რომ მოგეცა, ეს გაცილებით მეტად დამეხმარებოდა. აქაც ნახოთ, წინადადება ორ ნაწილად შედგება. პირველი დამოკიდებული წინადადება, რომელშიც არის si, იწყება si tu ne me donnais pas de meilleurs conseils au lieu de critiquer. ამ წინადადებაში გამოყენებულია imparfait. Ça m'aiderait beaucoup. ეს ძალიან დამეხმარებოდა, ეს უკვე არის შედეგი და ზმნა დგას conditionnel présent-ში. Si tu me donnais de meilleurs conseils au lieu de critiquer, ça m'aiderait beaucoup. შემდეგი შემთხვევა, როდესაც გვაქვს si და დამოკიდებული წინადადების ზმნა არის ნაუღლები plus que parfait-ში. ხოლო თავარი წინადადების ზმნა არის ნაუღლები conditionnel passé-ში. ახლა ვნახოთ, როგორი უღლება ესენი. პირველი მაგალითია si tu l'avais su, tu ne serais pas venu. ეს რომ გცოდნოდა, არ მოხვიდოდი. Si tu l'avais su, ეს არის პირველი წინადადება, თავარ წინადადებაში, ანუ ეს არის ერთ-ერთი წინადადება, რომელიც არის conditionnel, რომელსაც აქვს si ნაწილაკი და რომელიც დგას plus que parfait-ში ზმნა. ხოლო მეორე ნაწილი, ეს არის მთავარი, ანუ შედეგი და შედეგი არის tu ne serais pas venu. არ იქნებოდი მოსული, არ მოხვიდოდი. თუ წინადადებას შეტრიალებულად ვიტყვით, მაგალითად tu ne serais pas venu si tu l'avais su, არ მოხვიდოდი ეს რომ გცოდნოდა, ესეც სწორია. ანუ არის იმის საშუალება, რომ ეს ორი წინადადება შემტრიალებით ვთქვათ, ანუ ერთმანეთის ადგილი მივანიჭოთ. ხოლო მეორე წინადადება არის si tu en avais eu l'occasion, tu serais parti en Italie. შესაძლებლობა რომ გქონოდა, იტალიაში იქნებოდი წასული. Si tu en avais eu l'occasion, tu serais parti en Italie. ძალიან მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, რომ პირველი მაგალითი რაც ვნახეთ, ეს არის შესაძლებელი ვთქვათ, დღეს თუ კარგი ამინდია, საღამოს შეგვიძლია სასეირნოდ წავიდეთ. ანუ არაფერი წარმოუდგენელი არ არის ამაში და შეიძლება რომ ასე მოხდეს. ანუ პირველი ტიპის წინადადება რაც ვნახეთ, ეს არის სრულიად შესაძლებელი. მეორე ტიპის წინადადებები, პირობითი წინადადებები, სადაც ვნახეთ, ეს ისეთი რაღაცა, რომ ეხა ვეღარ შეცვლით, მაგრამ წარსულში სრულიად შესაძლებელი იყო შეცვლა, ვთქვათ, ესე რომ ყოფილიყო, ეს მოხდებოდა. ანუ გქონდათ საშუალება, რომ ეს გაგეკეთებინათ, მაგრამ ანუ ან გააკეთეთ, ან არა. ხოლო ეს მესამე ბოლო ტიპის წინადადებები, რაც ვნახეთ, ვთქვათ, შესაძლებლობა მქონდა და იტალიაში იქნებოდი წასული, ეს თითქმის გამორიცხავს იმის ტიპის წინადადებები, რაც ვნახეთ, ვთქვათ, შესაძლებლობა მქონდა და იტალიაში იქნებოდი წასული, ეს თითქმის გამორიცხავს იმის შესაძლებლობას, რომ ეს მოქმედება და შედეგი დადგეს. მოქმედება მოხდეს და შედეგი დადგეს. ეს არის უფრო რაღაცა წარმოდგენის დონეზე, აი ვთქვათ, ალექსანდრე მაკედონელი რომ ყოფილიყო ცოცხალი, სიამოვნებით ვისაუბრებდი მასთან, ანუ ხვდებით რაღაც ისეთი, რაც აღარასოდეს მოხდება სავარაუდოდ, დიდი ალბათობით, მაგრამ ესეთი კონტექსტი რომ ვქონოდა, აი ასეთ შედეგს დავდებდით. დღეისათვის სულ ეს იყო. მარტივი თემა ნამდვილად არ არის
თუმცა თუ წინადადებებს მოძებნით ინტერნეტში, ამ პირობით წინადადებებს, რომელშიც არის C, თუ და ივარჯიშებთ, ნახავთ როგორ არის ზმნები, ნაუღლები და ასე შემდეგ, წესით პრობლემა არ უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში ეცადეთ, რომ ვიდეოს რამოდენიმეჯერ უყუროთ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც დეტალი გამოგრჩეთ და მერე აღმოაჩინოთ. და აუცილებლად დაწერეთ კომენტარები, რას ფიქრობთ, თუ რამე ვერ გაიგეთ, თუ იყო საინტერესო და მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე წარმატებები ყველას.